Turketis Mokavake, Dursun Kagan, Karadeni Zerterti Batumuri Klubidan, Sadatsis DJ Mushaobda, Tilis Otris Nahevristvis Gamoida da Gezishinisken Aigo. Supermarket Yalchintan, Isus Snobma Pironebam Shiachera da Sabutebi Mostro. Pasporti de Martis Motsum Baron Gauts, odem Kitres Gibeshi Homarme Dorame, Mekurtukis Mioz, odem Gibebi, Suachenero Mara Perinconda. Poliția ma Kurtuki Helis Mosinja, da Ukandami Roma. Mere Mankanashi Champsus da cigarete nu trăiesc. Kolopi Mioz, odem. Da, Hlub Tormot, Tutishan de criminaliste, da Urekis Daruca, Isin Movine, ce mi Sabutebi da cigarete, Kolopi Mankanist Inanat, Zeda Alex. Suratebis gadagebisa sigaretis kolopina ragat shekura amovani. Aghmochta rupshik heroini iqo. Mistvis kheli ar momigidia, radgan me ar mikutsnoda. Karadenizisa da politsielebis shekhvedra imave kuchaze mdebare Khozrevanidzis klinikis video tvalma daafiksira. Masalashi natvlat chans rom, rodesats Karadenis sabutebs artmeven da kurtuks utvalierebn, rats sisxlis samartlis saprotseso kodeksis 120 mukhlis tanakhmat chrekadi tvleba 3 saati da 31 tsutia. Piradi ჩხრეკის ოქმში კი წერია რომ ჩხრეკა 4 საათსა და 40 წუთზე, ანუ დაკავებიდან 1 საათისა და 10 წუთის შემდეგ ჩაუტარეს და სწორედ მაშინ აღმოუჩინეს ნარკოტიკული ნივთიერება ჰეროინიც. Უკვე ჩვეულებრივ მოვლენად იქცა უნაშაულო ადამიანებისთვის ნარკოტიკებისა და ვაზნების ჩადება, ეს უკვე ასეთი ტენდენცია წავიდა. Მე მაქვს ვიდეო მასალა სხვა მტკიცებულებების, სადაც ასახულია ნარკოტიკების, ვაზნების, სასასრული იარაღის ჯიბეებში და ავტომანქანებში სახლებში ჩადება. ვიდეოფირის წარდგენის შემდეგ ჩხრეკისა და დაკავების ოქმში აღწერილი საგამოძიებო მოქმედებების უტყუარობა ეჭქვეშ დადგა. Amitom Batumis raionulma sasamartlom pativrobis natsulad, rasats prokuratura itkhovda, Karadenis 4000 lariani girao sheuparda da darbazidan gaatavisupla. Tumtsa mas jer kidev mouzes sasamartlotvis imis mtkitseba rom marihuana maski ar ekotnoda, aramed politsielebma chaudes. Maka Sharashidze da Ani Marghania mati ojakhistvis aobedit 2014 წლის 14 აგვისტოს ღამეს იხსენებენ. Იმ დღეს 25 წლის რევაზ ანტიძე, რომელიც ციხიდან 4 თვის გამოსული იყო, შინ მარტო ბრუნდებოდა. Თუმცა ახალგაზრდამ სახლამდე მიღწევა ვერ მოახერხა, რადგან პოლიციას მისდასაკავებლად ფართო მასშტაბიანი სპეცოპერაცია ჰქონდა დაგეგმილი. Ანუ შემოვიდა სადარბაზოში და თან ურეკავდი ყველა წუთში, მითხრავდა და ავდივარ უკვე სახლში, მაგრამ ტელეფონი გაითიშა რა. Ნუ ეს ოპერაცია დაგეგმილი იყო, ეტყობა. Ალბათ 10-15 პოლიციელი შეიარაღებული იყო, არა ფორმებში ჩაცმულებმა დახვდნენ სადარბაზოში და სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით გაიტაცეს ის. Გაიყვანეს გვერდით ეზოში და ნუ ამოიღეს ეს ნარკოტიკი და უთხრეს რომ ეს არის შენი. Poliției și șasului operativului informației Stanahma Drevaz antizei iar aghid gada atgil de boda. Tumca sabolo ogeam și dacă au bus ramdeni miabi psihotropului sa șoale ba omu ucines. Rahan și ițu alam tauro, bada și ițu ala cu egana și mitu gomare oba, ce un guegona mai zora gata snai ratrom, zgavsi facti agar muhte boda. Tumca uare si muhta. Mașin dana șaul is mihedit mai ți movi hate ca gelida. Eha absolut tot acu sa martlobis gans da masas da, ce un zda misi ne bismiri o jahit ce eusra. Patim ris meugle ixen epsrom, ციხიდან გამოსვლის დღიდან რევაზანტიძეს პოლიცია მოსვენებას არ აძლევდა. Ნარკოტიკულ თრობაზე შემოწმების მიზნით მას პერმანენტულად აკავებდნენ, თუმცა მუდამ უშედეგოდ. ერიდებოდა ბოლო საერთოდ გასვლას გარეთ. Ბოლო პერიოდში რო შევნიშნეთ უკვე ამ სიხშირით, რო სულ ვიღაცა ეზოში იდგა უცხო პირი, მერე უკვე ერიდებოდა გასვლას. ოჯახი ამტკიცებს, რომ რევაზანტიძე ნარკოდამოკიდებული არასდროს ყოფილა. ამიტომ ნარკოტიკების შენახვაში მისი დადანაშაულება აბსურდულია. 8 წლიანი განაჩენი კი მხოლოდ იმის გამო იქნა გამოტანილი, რომ პოლიცია მას კრიმინალად თვლიდა. Მართლა გულწრფელად მაქვს ეს კითხვა რა, აი როდემდე შეიძლება ჩვენს ქალაქში იდევნებოდნენ ბიჭები თავისი სახელი და გვარის გამო? Იდევნებოდნენ თავისი პრინციპების გამო, იდევნებოდნენ იმის გამო, რომ ოდესღაც რაღაც დანაშაული ჩამიდენია და ამის გამო არასოდეს მშვიდი ცხოვრება არ უნდა მეღირსოს? Ну ეს ხო, ეს წარმოუდგენელია ასე ცხოვრება. Сааპელაციო სასამართლოში რევაზ ანთიძის ინტერესებს ადვოკატი შალვა ხაჭაპურიძე იცავს, რომელსაც სამოქალაქო საზოგადოების მიერ ჩადებების წინააღმდეგ გამართულ აქციებში მონაწილეობა არაერთხელ მიუღია. იურისტი იმ სიძნელეებზე საუბრობს, რომლებიც ამგვარი საქმეების თანმდევია. Არც ერთი ადამიანი საქართველოში დღეს არ ავართ დაცული იმის გამო, როცა დაჭირდება ვიღაცას, არ აგვიპოვიან ჯიბეში იარაღს ან ნარკოტიკულ ნივთიერებას.
Congratulat razgulisco. Chrega satareps, poliția este anumșomeli, expertiza satareps, și n-a găsit pe sami, s-a expertul dat să se bule, am o rebul nu trebuie să zicem, ești narcoticul tu ierari. S-a samat la procese, moțmet modis, poliția este anumșomeli, da s-a cum se hidov, gemar copalienis n-a nimus samat. Rustavi Oris arhivși are erti reportaje a șamonahului Romelșic zbralde bulebi da mati ahloblebi. Poliției smier matvis narcotice bisa, tu iar aghi șade bis pactebze ghiat sau brobnenda, am ucanonuk medebeb sa protestebnen. Kansa kutrebit sa gangașo cețulilia e statistica ma șemdek, rac poliția șchrekisas, mokalakis moțmet dastreba agareva lebada, sa samartloși moțmet tavat șchrekis șamtarebeli midis. Arsebops iseti interviuebits, romlebits swadaswa drosa chatserilida, swadaswa adamians echeba, tumtsa respondentebis monatrobi, ertmanet tsveti tsqalivit gavs. Ramodenime polițieli da inahar o misken morboda, bavșma maisuri aiția, ro mișvelet arapeli aram, carieli varo, maisuri da șorte bida șlepanțe vidiho, da, ca ceres țaiuaneza, samartoloși, agmuștarul narcotitie de gibeși. Misia Gona Mohta Kuchashi, Shortebit, Mai Surit, Sahlis Chustebit, Roca Dainaha Misken Ramdeni, Policieli Mirboda, Paușma Kuchashi Heli Astia, Maika Gai Hadadam, Shuelet Zahtaro, Mishuelet, Taminahet, Subtawar, Yaragi Araperi Ro Arkonda, Magram, Roca Kanhopilebashi Gadai Juanes, Ahmoștaro Konda Yaragi, Romelic Masarunahiada Veram Bobsrai Yarag Sabralian. Shalva Khachapuridze ixseneps kartveli da germaneli mosamartleebis ert-ert chexvedras, romelzec es problema iqo ganxinuli. Advokati ambobs rom utsxoelebma kartvel kolegebs sakitxis mogvarebis realuri gza uchvenes. Modi gavaketot ikneb ese ora, isedat khvalt khen politselebs es video tvali. Ai rodesats gadien tvat situatsiaze vkat antidzis mimart unda ganxortseles garkveuli gadaudebeli tu pirikit mosamartis mer dakanunebuli aime sagamozeo mokhedeba. Chatardes es video tvalis meshobi da tu odna main sadgats ikneba tsamieri tunda tsqveta am video tvalis mokhedebis dros, mashin es chaitvalos daushobem kitsebulebas. Germaneli colegebis rčevis miuhedavat gadaudebeli sagamozeebo mokhmedebis chatarebis am metodze sakanondeblo doneze jer aravis umshelia. Arada faktia rom tu ečmitaneli shkhreka kamerazze ikneba aghbečdili udanashaulo adamianebi agar daisjebian. Holo damnashaoebi spekulatsiis temas dakargaven. Mat tsinaagmde ki sakmeshi utqo ari mtkitsebulebebi gachndeba.